დავკრიტეთ ეთერში დღეს ისეთი გადაცემა გქონდა, რომ პრინციპში დავხატეთ იდეალური ცხოვრება, წარმატებას აღწევისე როგორც გინდა, მოგზაურობ ძალიან ბევრს, ის ახალ მიზნებს და შემდეგ ახორციელებ, თუმცა რეალურ ცხოვრებაში ხშირად ესე არ ხდება, სულ ვართ რაღაცის მოვლოდინში, იქნება ეს უქმეები, ხელფასი, მოკლედ თან ხვდებით ისეთ ყოველდღიურობას, როგორც არ გვინდა რომ გქონდეს, მაშინ როცა შეგვიძლია რომ ჩვენი ცხოვრება ბევრად უფრო საინტერესოთ და ბოლომდე გამოვიყენოთ, რაც ყველაზე მთავარია. არსებობენ ადამიანები, რომლებიც ჩვენთვის იქცევიან ნამდვილ მაგალითებად, რომლებიც ცვლიან უბრალოდ სხვა ადამიანების ცხოვრებასაც და დღეს სწორედ მათზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენთან ერთად არიან ზაზა შენგელია, ბრავო რეკორდსის პრეზიდენტი და მამუკა კავთედიშვილი, გრაფიკოსი, დიზაინერი. ისინი ისაუბრებენ არასაკუთარ თავებზე, არამედ იმ ადამიანებზე, რომლებიც სხვადასხვა ნიშნით მათთვის არიან განსაკუთრებით საინტერესოები და ვინ იცის, თქვენც რაღაც ინსპირაციის დოზა მიიღოთ ამ ჩვენი დღევანდელი საუბრიდან. პირველ რიგში მადლობთ, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. ზაზას ისედაც ყველა იცნობს და ბატონი ზაზა არაერთხელ ყოფილა ჩვენი გადაცემის სტუმარი. მამუკას შექმნილი ვიდეოც დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლების დიდ ნაწილს ნანახი აქვს, ამიტომ სწორედ აქედან დავიწყოთ, ხო? ალან უოტსი არის ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელიც განსაკუთრებით საინტერესოა თქვენთვის და სწორედ ეს იყო ალბათ მიზეზიც ერთ-ერთი, რის გამოც ჩვენც ვიხილეთ ვიდეო, ხო, რომელიც გავრცელდა Facebook-ზე და აქვს ძალიან ბევრი ნახვა, გურიაში გადაღებული კადრები, რომელსაც ფონად გასდევს სწორედ ისი ეს ხო ლექცია და საინტერესო მაინდამაინც ეგ ლექცია რატო შეარჩიე, მოკლედ თავიდან ყველაფერი გვაინტერესებს დედა. ესე იგი, ალანის შესახებ ვიტყვი, რომ ეს არის ბრიტანელი ფილოსოფოსი, რომელიც ეწეოდა აღმოსავლური ფილოსოფიის პოპულარიზაციას დასავლეთში. ნუ აღმოსავლური ფილოსოფია თავისთავად მოიცავს ჩინურ ფილოსოფიას, ინდურ ფილოსოფიას და მათ შორის ბუდიზმს და გამომდინარე იქიდან, რომ ბუდიზმი აბსტრაქტული არის, ადამიანებისთვის ცოტა რთული გასაგები ხდება და ალანის შემოქმედება ჩემი აზრით იქიდან გამომდინარე არის განსაკუთრებული, რომ ყოველთვის ახერხებს, რომ მსმენელებისთვის და მკითხველებისთვის გასაგებ ენაზე ისაუბროს ბუდიზმის შესახებ. და ალანის ერთ-ერთი წიგნი არის Become What You Are და იქ არის ერთი ესეთი ფრაზა, რომ ადამიანი, რომელიც ვერ ახერხებს იცხოვროს აწყვეტი, ვერასდროს ვერ მოახერხებს დასახოს სამომავლო გეგმების სწორად. და გამისთაზე რა ვიყავი, ეს ისეთი ადგილი არის, სადაც ალბათ ზუსტად წყდები ყველანაირ სამომავლო გეგმებს წარსულს და იმ მომენტით ცხოვრობ, რა მომენტშიც იქ ხარ და აქ ყოფნისას ჩემ მეგობრებთან ერთად ვიყავი და აქ ყოფნისას აი ზუსტად ეს ლექცია მეკრეალთა თავში და როდესაც იქიდან დაუბრუნდი, ვფიქრე რომ საინტერესო იქნებოდა, რომ ადამიანებს ენახათ აი ამ ლექციის ფონზე ესეთი კადრები და ესეთი ადგილები. ორი წამით ხარ მოვისმინეთ რა რახან ინგლისურენოვანია, მეფიქრობ რომ მამუკა დაგოხმარება ასევე მაყურებელმა რომ დაიკოს აზია კონკრეტულად ლექცია. კადრები ნახეთ როგორია. კაი, მამუკა, გითხარი, მოკლედ, რაზე საუბრობს, რაზე ამახვილებს ყურადღებას ამ კონკრეტულ ლექციაში? აი, წაღანს ვისაუბრე, რომ იმდანაც აბსტრაქტული არის ბუდიზმი, რომ რთული არის ადამიანებისთვის გასაგებად და ალანოც ყოველთვის ამახვილებს ყურადღებას ამ დიალექტიკურ ელემენტებზე და სთავაზობს ადამიანებს ალტერნატიულ რეალობებს, რომ განიხილონ და კარგად შეიცნონ ბუდიზმი. და აქ ამ ლექციაში არის ორი ალტერნატიული რეალობა, სადაც ალანოც სთავაზობს ადამიანებს, რომ წარმოიდგინონ სიზმარი, როდესაც იყვიძებენ და მათთვის ყველაფერი შესაძლებელია, ანუ ღმერთთან აიგებს ადამიანს და მეორე სიზმარს თავაზობს, როდესაც ნუ ჩვეულებრივი, როგორც მოგდავი ადამიანები ცხოვრობენ, ისეთ ცხოვრებით იცხოვროს. და მთავარი აზრი არის ის, რომ ადამიანის ცხოვრებას აზრს აძლევს ყოველდღიურობა, ეს მიღწევის სურვილი, აი სწრაფვა იმისკენ, რომ რაღაც გააკეთოს და თავის ოცნებას მიაღწიოს. და ის ცხოვრება, სადაც უკვე ყველაფერი შესაძლებელი არის, იმდანაც ერთფეროვანი ხდება, რომ კარგავს ძალიან მალე ადამიანისთვის აზრს. და აი სხვათა შორის, რაზეც ვაუბრობდი, რომ ძალიან ადვილად ახერხებს, რომ ადამიანისთვის გასაგებენაზე ისაუბროს, არის ის, რომ ამ ლექციაში ერთ-ერთ მაგალითად მოყავს კალათბურთის თამაში. პროცესი, როდესაც ორი ადამიანი იწყებს კალათბურთის თამაში და ერთი მეორეს ესურის ბურთს იმისთვის, რომ აზარტი ქონდეს იმ ბურთს სტარტმევას და თამაშს. და აი ზუსტად სხვა სხვა ლექციებშიც აი ესეთი მარტივი მაგალითები მოყავს, ყოველდღიური ესეთი ყოფითი. კი ბატონო, ყოფითი მაგალითები და მინდა ვთქვა, რომ ანუ მე მაინც იცი რა მაინტერესებს, საოცარი კადრებია ხო, რაღაცა რო ვერ მოწყდები, მაგრამ აი რატო გაჩნდა ასოციაცია შენში თვითონ? მაინც და მაინც გომისთა და მაინც და მაინც ალან ვოცის აი ეს კონკრეტული თემა და ეს კონკრეტული. აი მე თვითონაც ერთი წელია რაც ეს ლექციები აღმოვაჩინე და დავიწყე. კი,
კითხვა თავისუფალ დროს და მოსმენა და იწერანს თქვი რომ ეს ისეთი ადგილი არის სადაც ადამიანს შეუძლია რომ იმწამით ცხოვროს და იმდანაც სიმშვიდეში იყოს აი წარმოიდგინეთ დღევანდელი ცხოვრება იმდანაც ქაოტური არის რომ თუნდაც აი მაგალითად ჩვენი smartphone-ი არ ძოს არ გვაძლევს საშუალებას ხაცხვაში იყოს და ყოველთვის რაღაც გონება გვეფანტება ხო ან საჭესთანაც თუ მომავალზე ვფიქრობთ ამავალ გეგმებზე ან წარსულზე და ვიკარგებით იმაში რომ აი აწყოთი ვიცხოვროთ მაქსიმალური სიამოვნება მივიღოთ გავაანალიზოთ ჩვენი თავი გარემო გარშემოყოფები და აი ეს ადგილი მართლა ეგეთი ადგილია ბევრ ადამიანს ურჩევ რომ წავიდეს აქ ნახონ სხვათა ზამბერ ქართულსაც არ აქვს ნანახი ეს ადგილი და მეც არ მქონა ნანახი მე არ მაქვს არც მე არ არის ერთად წავიდე ერთად უნდა დაიგეთ იმიტომ რომ მე მგონი ნამდვილად უნდა სული შემძრული კადრები და აქ თუ შეიძლება ვისარგებლოთ თქვენ ერთად და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელს მერაბ ჭანუკვაძეს რომ არის არის ადამიანი რომელიც აი არ ვიცი ისე დაგვეხმარა რომ მოუხვედრილიყავთ ამ ადგილას იმიტომ რომ შედარებით გზა არ არის ისეთი რომ ყველა თავისუფლად შეძლოს წასვლა. ანუ ყველა ბარიერი გადავახეთ ასე. კი ბატონო, კი ბატონო და ამ ადამიანის დახმარებით ყველანაირად დაგვეხმარა ისე რომ მოგვეხერხებინა იქ ასვლა, შემდეგ გადაღება და იქ ყოფნა. მე მაინტერესებს უბრალოდ ეს გადაღება როგორ მოხდათ შენი მე აპარატი ხო ანუ როგორ დაგეხმარა? აა დროით ვიყავით წასვლები, ნუ ჩემ მეგობრებს სხვა აპარატურაც ქონათ. მეგობრების დახმარებით მოხდა. კი, კი, რა თქმა უნდა. Ну, დღეს ახლა დრონის კადრები რა არაოს აღარ უკვე შემდგანად გავრცელებული არის, მაგრამ აი საქართველოს კადრები რაც მაქვს, ნანახი ხო, უმეტესობას რაღაც ეს ისეთი მუსიკა ადას რაღაც დრამატული ის და მე მგონი არის მელანქოლიური პოსტები და გამონათქვამი და ისინი საქართველოს შესაძაც მრავლად არის და საჭირო იყო რომ ცოტა რაღაც სხვა კუთხით დაინახათ ადამიანებს საქართველოს ესეთი რეგიონები და მინდა თქვა რომ საქართველოში ბევრი ესეთი რეგიონია, რომელიც ადამიანს შეიძლება იყოს საოცარი ინსპირაციის წყარო და საოცარი მოტივაციის წყარო, რომ რაღაც კარგი გააკეთონ. იგივე და მემართა სვანეთში მაგალითად დაახლოებით მართლა შეცვალა ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ არ გახსოვს იმ სილამაზეში არც პრობლემა, რასაც ფიქრობდი მანამდე და ხო, აი ხვდები რომ რაღაც სხვანაირად ცხოვრობ, სხვა ცხოვრებით. კი და აი ადამიანისთვის აუცილებელია ესეთი ტიპის რელაქსაცია, რომ თავის გეგმებზე, თავის მიზნებზე უფრო კარგად დაფიქრდეს. მოვყალიბდეთ ასე. ესე იგი ძალიან რთულია ბატონო ზაზა, როდესაც გეუბნებიან რომ აი ერთი ადამიანი, ერთი პიროვნება, რომელმაც ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა ცხოვრებაზე, აზროვნებაზე და ასე შემდეგ, მე მგონია რომ სხვა ცხოვრების სხვადასხვა აბზე ეს ადამიანები ციცვლებიან ასე ვთქვათ ხო? მაგრამ თქვენ ვიზა შეაჩერეთ დღეს ყურადღება. ეხა როცა დამირეკეს გუშინ და მომიწვიეს რა თქმა უნდა ერთ ადამიანზე გავაკეთე ფოკუსირება და ვინაიდან მე ჩემი სფერო არის მუსიკალური სფერო, რა თქმა უნდა ეს არის Stevie Wonder. რომელიც არის ჩემი კერპი და არა მარტო ჩემი, თამამად ჩემილია ვთქვა რომ ეს არის ადამიანი რომელმაც ძალიან ბევრი რამე შექმნა დღევანდელ მუსიკაში და ის დღესაც ქმნის თანამედროვე მუსიკის ერთ-ერთი ავტორია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დიდი ვარსკვლავი, როგორც არის ბიონსე, უამრავი სხვა, რომელიც ერთი ჩამოთვალო, ყველა მას მიიჩნევს მამად, ანუ მისგან გამოდის ყველაფერი, ანუ ბევრი რამ მან შექმნა, ის წესები, ის თქვათ გავლენა დღესაც იგრძნობა ძალიან მნიშვნელოვნად მუსიკაში და ალბათ პოლ მაკარტნისთან და რამოდენიმე მუსიკოსთან ერთად ერთ-ერთია ვინც ამოძრავებს დღევანდელ თანამედროვე მუსიკას წინ. Ну, ბევრი ჩამოთვლა შეიძლება, მაგრამ არც ისე ბევრი ადამიანი. ხა. მაგრამ განსაკუთრებით Stevie Wonder-ი არის პიროვნება განსაკუთრებული თავისი ცხოვრების წესით და იმის გამო, რაც მას გადახდა ცხოვრებაში, კერძოდ ის რომ ის დაბადებინავე თავიდანვე დაიბადა ბრმა და შექმნა ის რაც შექმნა ამ პირობებში. ეს არის ყველაზე დიდი საოცრება, რადგანაც ეს ყველაფერი არის მისი შიდა სამყარო. და მას სხვათა შორის 2000-იან წლებში ჰქონდა შეთავაზება რომ გაეკეთებინა მისთვის ფაზა ოპერაცია და ის დაინახავდა ასე ვთქვათ სილუეტ და მან უარი განაცხადა. იმიტომ რომ მას ამის ძლიერებაც ეყო და ამის მერეც კიდე უფრო მეტად დააფასე მისი პიროვნება, იმიტომ რომ ის როგორიც დაბადა ღმერთმა ასე ვთქვათ იმით მიაღწია თავის შემოქმედებას და ეყო ამის სიბზნე, რა თქმა უნდა, რომ აი თავის შიდა სამყარო როგორიცაც ჰქონდა წარმოდგენილი, დარწმუნებული ვარ რომ ეს ახილვა რომ მომხდარიყო მისი თვალების შეიძლება სრულად შეეწყვიტა მუსიკის წერა ან კატასტროფულად ცუდი ყოფილიყო მისთვის. იმედგაცრუებული დარჩენილიყო იმით, რასაც დაინახა. არა და თანცუნება არის ხომ ძალიან დიდი. როდესაც ხო აი სასწორზედებს, როდესაც ჩვენ გაქვს იმის შანსი რომ დაინახო ადამიანები, დაინახო მზე და ყველა. მაგალითია ყველა ადამიანისთვის.
თუნდაც ის ნაკლი რაც მას გააჩნია, არასოდეს მას არ ქონია იმის შინი, რომ გაჩერებული იყო, პირიქით ყოველთვის იყო მონდომებული და ყოველთვის წყუროდა და წყურს დღესაც კი, რომ იცხოვროს ისე, როგორც ყველა ცხოვრობს და შექმნას ისეთი რაღაცა, რაც თაობიდან თაობას გადაეცემა და არის ნამდვილად ისტორიული. და საოცარია ელენე, ალბათ, რა ვიცი, იშვიათად მომეძებნება ეგეთი ადამიანი, რომელიც ამდენს თვითირონიულად ძალიან ბევრი რაღაც ხდება აი ამ სიმბოლოსთან დაკავშირებით. სულ შაკრიკობს ამაზე და ხასუსავს და პირიქით, აი ანუ არანაირად არის დაკომპლექსებული ამითი და პირიქით საერთოდ არის ძალიან იუმორით ახსავს პიროვნება, ძალიან უყვარს ცხოვრება. ძალიან ბევრი რამ აქვს გაკეთებული ზოგადად არა მარტო მუსიკალურ სფეროში, აი მაგალითად ადამიანების უფლებებისთვის და განსაკუთრებით კი მარტინ ლუტერის კინგის დღე რო დაწესდა მისი ხსოვნის, ეს არის უშუალოდ მისი დიდი დამსახურება, რადგან ის თავის მეგობრებთან ერთად ძალიან დიდ კამპანიებს აწარმოებდა, ამის გამო ციხეშიც მოხვდა და შემდგომში ეს დღე დაწესდა უკვე თვარსტევი პრეზიდენტ კარტერის პერიოდში და ეს სწორედ მისი დამსახურება, არაფერს არ ვამბობ იმაზე, რომ იგი 3 წლით წასულიყო აფრიკაში და უფასოდ ასწავლიდა ბავშვებს მუსიკას, აბსოლუტურად უფასოდ, უსასყიდლოდ და სწორედ აი ამ ვიზიტის შედეგი იყო მისი გენიალური ალბომი Journey Through the Secret Light Life of Plants, როდესაც დაბრუნდა ეს შედევრი შექმნა აფრიკაში მოგზაურობის მერე. და რა ვიცი, აი ძალიან ბევრი რამ შემილია მოყვე მასზე, როგორც ადამიანზე, როგორც მუსიკოზე. ხო, აი ეს არის მნიშვნელოვანი ერთია, ვთქვათ, რაც ვიცი და რასაც ვუსმენ და რაც ჩვენთვისაც გასაგებია და წარმოუდგენელია, იმიტომ რომ მისი მუსიკა რო უკვდავია, ეს ფაქტია, მაგრამ მეორეა, როდესაც ვისმენთ აი ესეთ პიროვნულ იმ ისტორიებს, რომელიც მეტყველებს მის პიროვნებაზე, ხო? ეს რაღაცა სულ სხვა თვალით შეგვახედებს ხოლმე ამ ადამიანზე. კი, და უფრო მეტ გავლენას ახდენს. ეს პიროვნულითვისები თუ არა, ნიჭი მარტო არ გამოიწოვს ამდენი ადამიანის სიყვარულს, მე ესე მგონია. იმიტომ რომ ბევრი მაგალითი გვაქვს, როცა რაღაც მეგა შესაძლებლობები აქვს ადამიანის ტვინს, მაგრამ პირიქით ამ ტვინს ისე იყენებს, ან ისეთი პიროვნული თვისებები აქვს, რომ არასდროს მისი გულშემატკივარი არ იქნები და შესაბამისად ეს ხასიათის თვისებებიც მნიშვნელოვანია. თუ ალამბოცი ბევრმა არ იცის და დღეს შეიძლება ჩვენი ეთერით პირველად გაიგეს მუჰამედ ალის შესახებ, ყველამ იცის, ხო? და რაღაც პერიოდი მქონდა ესეთი, სადმე გამონათქვამი რომ შემხვდებოდა ის რო იწერ, ხო, იცი ლამაზი ბლოკნოტები და რო ავსებდი. და აი ეს მუჰამედ ალის გამ მონათქვამი ძალიან ბევრი სხვათაშორის მოხდა იქ, მე ხა იმდენი არ ვიცი რამდენიც თქვენ, მაგრამ ფაქტია რომ დღემდე მახსოვს და მთავარი რაც მახსენდება პირველი მისი ერთი ფრაზაა რომ თუ თქვენი ოცნებები არ გაშინებთ, ესე იგი ის არ არის სათანადოდ დიდი ოცნება და უნდა შეცვალო სხვა რაღაცაზე, უნდა იფიქრო, ხო? მეორე ვიდეო რომელიც ასევე თქვენ შექმნით, ფარიჭამიაში, ხო, ფარიჭამიაში გადათეთრებულ საბადურის ტყე არის, რომელიც ძალიან ლამაზი ადგილია, ნუ ძალიან ბევრი იცის, იმიტომ რომ Facebook-საც აი ძალიან ხშირად შეხვდებით განსაკუთრებით ზამთარში და შემოდგომაზე, იმიტომ რომ აი განსაკუთრებულად ლამაზი არის ამ დროს, იმდანაც გადათეთრებული არის ხოლმე, რომ აი რა ვიცი. და აქაც ჩემ მეგობართან ერთად ვიყავი წასული და ეხლა ამჟამად ანუ მინდა ვთქვა რომ რატო გაჩნდა იდეა რომ აქ მუჰამედ ალის სპიჩი დაგვედო, არის რომ მე გავაკეთე Steve Jobs-ზე დოკუმენტური ფილმი ოცნებიდან რეალობამდე, ასე ქვია, და ეხლა ვმუშაობ რომ გავაკეთე დოკუმენტური ფილმი მუჰამედ ალიზე. ჯერ წერის პროცესში ვარ. ორი წამით მინდა რომ მოვისმინო თუ არის შესაძლებელი იმედენად ლამაზია კადრიც და ეს ფონიც რომ ორი წამით. This is not the life now. ანუ ეს არის რაღაცა მუშაობის პროცესი, მე როგორც ხვდები, იმიტომ რომ გვექსურს რომ დოკუმენტური ფილმი გადაიღო და ეს ალბათ ის ინტერვიუა, რომელიც აუცილებლად მოხდება. კი, აუცილებლად, კი, ზუსტად. ანუ ხან ფილმის მუშაობის პროცესში ვარ და რო დაუბრუნდით გადაღებიდან გადაწყვეტე, რომ ზუსტად ერთ-ერთი, ანუ ეს გახლავთ ინტერვიუ, რომელიც ჩაწერილია 1977 წელს ინგლისში, ნიუკასლში, და იქ ინტერვიუს დროს ერთ-ერთმა ბავშვმა დაუსვა, ანუ შეეძლოთ ადამიანს დაესვათ კითხვები მუჰამედ ალისთვის და ერთ-ერთმა ბავშვმა დაუსვა კითხვა, თუ რას გააკეთებ და მას შემდეგ რას
წავიდა და კრივი და და ნუ ეს ძალიან ცელი ინტერვიუა, მაგრამ მოკლედ რა შევაჯამო, საუბრობს ანლი იმაზე, რომ 95 წელს იყო ამ დროს და იმაზე საუბრობდა, რომ ადამიანებს რეალურად ვიდრე ჩვენ ფიქრობთ გვაქვს იმასთან შედარებით კიდევ უფრო ცოტა დრო. იმიტომ რომ ჩვენ უმეტეს დროს ვატარებთ ცილში, სკოლა, უნივერსიტეტი და ასე შემდეგ, გართობა, კინოში წასვლა, ანუ რეალურად რომ დავფიქრდეთ, იმდენად დიდ დროს ვატარებთ, რომ ძალიან ცოტა დრო გრჩება იმისთვის, რომ რაღაც გავაკეთოთ და ამ რაღაცის გაკეთებაში ეს დრო უნდა დავხაროთ, არა რაღაცის გაკეთებაში, არამედ ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც უნდა გავაკეთოთ, რაც ასოცირდება ჩვენს ოცნებებთან, ჩვენს მიღწევებთან, მიზნებთან. და ზუსტად ამ თემაზე აქვს მუჰამედ ალის აქ საუბარი. და ხოთეშორის ძალიან საინტერესოა, ალბათ შენ მითუმეტეს გეცოდინება, ბავშვობიდანვე ამბობდა, რომ მე ჩემპიონი და პირველი გავხდებიო, ხო? რაღაცა მიზანი ქონდა სულ პატარაობიდან, პატარა ასაკიდან. ანუ აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს შესაშური ხარიზმა, იმიტომ რომ მე ესეთი შოუმენი არ მინახავს, ხო? დღეს არიან ამ სპორტში ისეთი წარმატებული ადამიანები, მაგალითად მეიუეზერი, ხო, რომელსაც წაგება საერთოდ არ აქვს სპორტიდან, ისე წავიდა 59 მოგება აქვს და 0 წაგება, ხო? იმასთან შედარებით, რომ მუჰამედ ალის ქონდა წაგებები, მაგრამ ესეთი შოუმენი და ადამიანი, რომელმაც ისტორია შექმნა კრივში, მე ძალიან, ანუ არ მახსენდება რა ესეთი ადამიანი. ნუ თავისი დამახასიათებელი სიმრეთიც ქონდა, ხო? და აქედან გამომდინარე, მთავარი არის, აი წაღან ამაზეც საუბრობდით, რომ შეიძლება ადამიანს რაღაც განსაკუთრებული ნიჭი ქონდეს, საოცარი შესაძლებლობა, მაგრამ ვერ იყენებდეს, ან ცუდად იყენებდეს ამ ყველაფერს და ისეთ ხარიზმასთან, ისეთ იმასთან იყენებდა ამ ყველაფერს, რომ ნუ ყველას დაამახსოვრა თავისი თავი. აა როგორ ლაპარაკობს, ესეც ხო არიან, მე იმას მივაქცია ყურადღება მის ინტონაციას. აი როცა ესე ლაპარაკობ იმაზე, რასაც აკეთებ, მაგ შემთხვევაში გამოვარ. შეიძლება ვიღაცამ ძალიან ბრძნული აზრი თქვას, ესე და აზრი იდოს დიდი, მაგრამ იმხელა ემოცია იყო თვითონ აი ამ საუბარში და გამოთქმაში ყველა სიტყვის, რომ ესეც გეუბნება, როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს შენი საქმის მიმართ. კი, იცით რა არის. ანუ ამას შეგვიძლია შევხედოთ ორი კუთხით. ერთი, რომ ფსიქოლოგიური მომენტი არის სპორტსმენისთვის, როდესაც ესეთი მომახიანად რო არის განწყობილი, ყველა ხო უკვე მოწინააღმდეგე შედარებით ფსიქოლოგიურად უკვე აგებს პირველ შესაბამისად ყოველთვის არის მაჩის წინ ან რაღაცა სპორტის ხო ყოველთვის პრესკონფერენციაზეც ხშირად ხდება ხო ეს მაღალი ტონით და ესეთ შემართებით ამზადებენ ხოლმე მოთამაშეებს და მეორე კუთხე ჩემი აზრით არის ის რომ ადამიანი ბედნიერია მაშინ როდესაც თავიდანვე პატარა ასაკშივე იპოვის თავის ოცნებას ხო რა უნდა რომ გააკეთოს ცხოვრების ბოლომდე და როდესაც ესეთ რაღაცას პოულობს ადამიანი მე მთელ ემოციას მთელ ენერგიას ხარჯავს უკვე ამ მიღწევებში და შესაბამისად მეც ფიქრობ ესე რომ ზოგადად ადამიანებმა უნდა ისწავლონ თავიანთი ემოციების კონტროლი და ფოკუსირება ისე რომ გამოადგეთ თავიანთ საქმეში, ხო? და მე მგონი აი რაზეც ჩვენ საუბრობთ, თქვა და ეს ალან ვოტსის ლექცია. თვითონ ეს იმხელა ბიცკს იძლევა, რომ უსენ ჩემი პროდიუსერი მიყვებოდა სანამ გადაცემას ვემზადებოდით გადაცემისთვის, რომ ვუსმენდიო, აი სურვილი გამიჭდა, რომ ეხლა ავდგე და მე რაღაცას გავაკეთებ, მე ჩემს ცხოვრებას უკეთესობისკენ შევძლებ. ანუ რეალურად მსგავსი ადამიანების მაგალითი არის ჩვენთვისაც ძალიან მისაღები და ვისწრაფვით პირიქით, რომ ჩვენი მიზნები უფრო მეტად რეალური გახდეს და წავიდეთ მიზნისკენ. თქვით, რომ ძალიან რთულია ხომ ერთი პიროვნების არჩევა და მხოლოდ მასზე საუბარი, მაგრამ თუ გახსენდება სტივ ვანდერის გარდა ადამიანი პიროვნება, რომელიც საქმიანობა მათ პროფესია მათ მოღვაწეობა მათ აი განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა თქვენზე, ისე მუსიკის სფეროდან იყოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ვარსკვლავს იცნობთ თქვათ პირადად. ალბათ, რა ვიცი, ბილ ევანსი ჯაზის სფეროდან, ჯუკელინგტონი, ლუის ამსტრონგი. რა ვიცი, ძალიან ბევრის დასახელება შეიძლება. ყველა შემთხვევაში ესეთი ადამიანები ქმნიან პროგრესს, ხო გესმით, ესენი ამოძრავებენ წინ კაცობრიობას, ესეთები, რომლებსაც თავი აქვს გადადებული და მითუმეტეს ახლა ვანდერს რაც შეეხება, მას ინტერვიუშიც კი აქ რა თქვამი და ეს მართლაც ესეა, რომ ის არის უბრალოდ გამტარი. აი, სუფთა მაგალითი თვალსაჩინო იმისა, რომ როგორ ღმერთის მიერ ინსპირირებული ადამიანი თავის შემოქმედებით როგორ ახარებს ადამიანების გულებს ყველა ქვეყანაში, ხო, მთელ პლანეტაზე რა, და ეს ყველაფერი ღმერთის მიერ მოძებული ნიჭია და დავეთანხმები ალბათ ჩვენს მეგობარს, რომ აი ყოველი წუთი უნდა იქნას გამოყენებული, რომ რაღაცა შექმნას ადამიანმა, რაღაცა წინ წაწიოს თავის თუნდაც პატარა საქმეში, თუნდაც პატარა უბანზე და ეს ბედნიერება, ეს ღმერთის საჩუქარია, ცხოვრება თავის თავზე. და რა თქმა უნდა, დასვენებაც კარგია, ყველაფერს თავის დრო აქვს, მაგრამ ყველა უნდა ეცადოს, რომ თავის სფეროში
რაღაცა შექმნას, რაღაცა ამბიცია უნდა გააჩნდეს ჩანსავი. რჩება ძალიან ცოტა დრო და რაც მთავარია ყველაზე ხშირად ჩვენ ვუშლით ხოლმე საკუთარ თავს, რომ ყველა გასაგებია რომ გენიოსი არ არის, ზოგს უფრო დიდი საჩუქარი აქვს, ზოგს უფრო პატარა, მაგრამ ძალიან პატარა დაბრკოლებებს ვაძლევ ხოლმე პირადად მე საშუალებას იმისა, რომ რაღაც კონკრეტული ბიზნეს მიღწევაში ხელი შემიშალოს. ბევრი ადამიანია, ვინც ჩემთვის ძალიან საინტერესოა და მართლა რთულია ერთი არჩია, უბრალოდ მარტივად წარმოვიდგინე პირველი სტივენ ჰოუკინგი, მიხვდება ჩვენი მაყურებელიც რატომ, იმიტომ რომ სადაც ჩვენ სიზარმაც ის რაღაც უაზრო მიზეზების გამო უარს ვამბობთ ხოლმე საკუთარ ოცნებაზე, ამ ადამიანს რეალურად ყველა პირობა ქონდა იმისთვის, რომ ხელი ჩაეკნია უარი ეთქვა ყველა შესაძლებლობის გამოყენებაზე და დღეს არის, არ ვიცი, მაგალითი იმის, როგორ შეიძლება მიაღწიო ყველაფერს და ალბათ ფიზიკოსს ყველაზე ბოლოს ავარჩევდი აი იმ ჩამონათვალიდან, მაგრამ აქ მთავარი არ არის ის ფიზიკოსია, ქიმიკოსი თუ ვინ არის საერთოდ, მთავარია ის, რომ ყველა მიმართულებით არ დაიშურა თავისი ენერგია, დაწერა ბესტსელერი დროის სახელს საშიში სახელწოდებით, დროის მოკლე ისტორია, მაშინ როცა გრეის 50 ელფერი არის ბესტსელერი, აი ეს წიგნი ესეთი რთული ერთი შეხედვით იქცა ისეთ ბესტსელერად, რომ ვერავინ ვეღარ უწევდა კონკურენციას. პირად ცხოვრებაში საინტერესო ცხოვრებით იცხოვრა, მაშინ როცა შეიძლება თქვათ მსგავსი დიაგნოზის ან მსგავსი პრობლემების მქონე ადამიანს ამაზეც უარი ეთქვა და გვაჩვენა, რომ ყველაფერი არის შესაძლებელი, მაშინაც კი როცა ყველაფერი ხელს გიშლის და მგონია, რომ ყველასთვის ძალიან დიდი სტიმულის მიმცემი. საჭიროა ნამდვილად ესეთი ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში და იმედია ეს აღტკინება მალე არ გადაგვივლის, იმიტომ რომ მაგ ხოლმე და მე რა ერთ საათში დამეზარება ისე და არის ისე უნდა გავიხსენოთ და ისე რა ესე შრობძოლის სცენარიები ვიქნა. გავალს ტივი ვანდერს მოვუსმენთ. დიდი მადლობა თქვენ. და ჩვენს მაყურებელს ვემშვიდობებით ხვალამდე. კარგად იყავით. ნახვამდე.